ერთი წელიწადია, რაც მე ამსტერდამში მიმყოფები და ჩემი ქვეყანა არ მინახავს. ეს ის წელიწადია, რომელიც ჭაბუკის ტვინში და გულში გამოჰკვანძავს ხოლმე ცხოვრების კვირტსა. შტატივი დავკარგე. ამ გადაბარგება გადმობარგებაში არა და ყველაზე ბოლოს ჩავდა და ვერაფრით ვერ პოულობ სადარი წარმოდგენა არ მაქვს. ხოდა ეხა ესეთი უაზრო კუთხიდან მიწევს გადაღება ამ ვიდეოს, იმიტომ რომ ნებისმიერ ადგილას ვერ ვამაგრებ. ბოლოს ჩავდე რაღაცა ყუთში და მე დევიდმა ამოალაგა ის ყუთი და ზურგჩანთებში ჩააწყო შეგვით რაც იყო და ის ზურგჩანთები მე გადავყარეთ. და ეხლა ვფიქრობ შეიძლება მაგას გადავაყოლოთ რომელიმე. როგორც იცით, რამდენიმე დღეში მიფრინავ საქართველოში, ამიტომ ეხლა დროა რომ დავიწყოთ ჩაბარგება. ბევრი არაფრის წარებას არ ვაპირებ, იმიტომ რომ უბრალოდ არ მიყვარს ბევრი ბარგით მოგზაურობა. ჩემი ტანსაცმლის ნაწილი საერთოდ არ სამომიოდებია, ანუ ნაწილი ჯერ კიდე ყუთებშია ჩაწყობილი. ეს შარვალი მაქვს ჩამსატანი, იმიტომ რომ ძალიან გრძელია, მე აქაურ ჰოლანდიელი გოგოებისავით შხვართი არა ვარ. უნდა წამოვიღო, რომ გადავაკეთებინო იმე სანდა და ჩემი გადამჭრის ბოლო. კი მასწავლა როგორც უნდა გავაკეთო, ვიცი, მაგრამ გავაფუჭებ და რაღაცა ისეც უზამ, რომ მე საერთოდ აღარ ჩაიცნებ, ამიტომ ისევ ჯობია, რომ პროფესიონალთან მივიდანო და ისე გავაკეთებინა. რაღაცა უნდა გაჩვენოთ. აი, ჩემი ერთი კვირის ვლოგში რომ ავოკადო გავჭერი. თუ გახსოვთ, არ ვიცი. 24 საათის მერე როცა გარეკანი მოვაცალე, სველ ხელსახოსში ნოტიოში მქონდა გახვეული და კონტეინერში მქონდა ჩაწყობილი რამდენიმე კვირა, ეს ოთხივე. ერთ-ერთი იყო ეს პირველი, რომელიც ამოვიდა იმ ბლოგის არ, იმიტომ რომ ყველაზე ეს პირველი იყო, რომელიც დავიწყე და სავარაუდოდ ეგ იქნება. ხო და ეხლა წყალში ჩავდა დღეს და იმედია გაძლებს. არ ვიცი, ესე ანუ წვრილყელიანი შედარებით არაფერი არ მაქვს, რომ თითო-თითო ჩავდო. და იმედია ესე ფესვი მაინც ხვდება წყალში და გადარჩებიან. Snake plant-იც გაჩვენეთ იმ ვიდეოში, ძალიან პატარა რო ამოდიოდა. ნახეთ ახლა რა მხელაა, ეს პირველი რომელიც პატარა ამოდიოდა, მაშინ აი ამ მხელა არის უკვე. და ეს ხვებიც ამოუვიდა, ეს ახლები, აი ღია ფერის რომელიც არის, უახალი ამოსული აქვს. ახლა როგორც ვიცი, ყველაფერი დაკეტილია და სად უნდა ვიარო, ან საერთოდ რა თმინდა ტანსაცმელი. Proud სავარჯიშო რაღაცები მომაქვს, რომ სოკოსავით არ ვიჩდე სახში მთელი ერთი თვე და რაღაცა გამოძრავდე ხოლმე ხანდახან. სოკლოს. Hey. Do you want to do some unboxing? ხოდა აქეთან ნაწილი მე მგონი უკვე გაივსო. რა კიდე შეიძლება რაღაცები ჩაწყობა, მაგრამ მაინც დიდი ჩემოდნებით და ბევრი ბარგით მოგზაურობა წინა უკან არ მიყვარს, იმიტომ რომ პირდაპირ რეისით არ მოვდივარ და ზედმეტი თავის სატკივარია მოკლედ. ესე პატარ-პატარ მოგცეები რო ერთმანეთში არ გადაიზილოს. ჯერ მაინც ადრეა, ორი დღით ადრე ვიწყებ ჩავაგებას და იქითა ხომ სამშაბათამდე კიდე მოვიფიქრებ რა მაქვს შესაწყობი. So we can unbox this and try it. So I'm a loser for It's heavier, but it's nice. ეხლა მივიდივარ PCR ტესტის გასაკეთებლად. ეს პასპორტი კი მაქვს, მაგრამ მაინც რა ვიცი, თურქეთში და საქართველოში ტესტი რომ მომთხოვოთ, მე საწავიდა, მაგრამ პრობლემა არ გამიხდეს, ხო? მიუხედავად იმისა, რომ შევამოწმეს აიძე და თუ ორჯერ განსაცდელი გაკეთებული აღარ მთხოვენ PCR-ს, მაგრამ მაინც თავი რო დავიზღვიო, ეხლა მივიდივარ PCR-ის გასაკეთებლად და რო დავრეკე, ბევრი გარანტიები აღარიყო და გამიშვეს სადღაცა სამხრეთით ამსტერდამის, რომელიც არის საკმაოდ შორი. არა, ჩემთან რომელიმე მეტროც არის ახლოს, ის პირდაპირ მიდის. მაგრამ ეს სამთან რაღაცა, რაღაცა დაკეთება კონსტრუქციონ სამუშაოები მიდის სამხრეთში და აი ესე მივდივარ უბრალოდ, რასაც ვქვია, 40 წუთის მაგივრად საათნახევარი მჭირდება რომ მივახციო. აი, ვიცი რა ყვილა ვიკეთებ, მაინც არავინ არ მომთხოვს და კვირას შვიცარზე რომ წამოდგები მათ ის გამო რომ აი მაინც ესი პრობლემა არ იყოს.
ამსტერდამის ერთი დიდი სარგებელი არის, რომ აეროპორტი არის ძალიან ახლოს ქალაქთან. ქალაქთან რა, ქალაქში არის თვითონ აეროპორტი პრინციპში. ხოდა ჩემი სახლიდან ზუსტად მჭირდება 20 წუთი, რომ აეროპორტში მივიდე. ახლა ველოდები მატარებელს და თან ეს მატარებელი სიგნით აეროპორტშივე შედის, ამიტომ იქ ზედმეტი სიარული აღარ გჭირდება. თვითონ ეს ხიფოლის აეროპორტი საკმაოდ დიდია. თვითონ აეროპორტში შეიძლება მოგიწიოს კილომეტრების სიარული სანამ არ იპოვიშენს გეიტს, ეგრეთ წოდებულს. მაგრამ ახლა 2 საათი დადრა მივიდი, ვარ წასტ ყველაფერი უნდა მოვასწრო თავისუფლად. ხოლო და აეროპორტში სიარულით 1.7 კილომეტრი მაქვს უკვე გავლილი. ახლა აქ უნდა ვიყურყურო და ძალიან ბევრი საათი. ჩაის დალევა მომინდა ახლა და სამოვარის დადგმა შევუკვეთე. ეხლა იმდენი დრო მაქვს მოგიყვებით, ესე უასროთ როგორ მომიწია ამ ყველაფრის დაჯავშნა. მოკლედ, ზოგადად დაპლანვაში მე ძალიან ძლიერი ვარ. ხო და კი კარგად იცით, რომ საქართველოში არ მოვდიოდი სანამ ამ ბიუროკრატიულ რაღაცებს არ მოვაგვარებდი და სანამ არ გადავიდოდი და არ ავიცრებოდი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ბოლოს ხომ გადავწყვიტე, რომ აი მეთქი ორი კვირა რომ გავარ, რომ ავიცრები ყოველთვის რომ მოვაგვარებ, მე ჩამოვალმეთ კიდე დავჯავშნა ეს ფრენა. მას რომ ვყურებდი, ძალიან ხელსაყრელი იყო ეს ამსტერდამი ანტალიის ფრენა. ხო და იქ ხურდოში მოყვებოდა ეს ანტალია თბილისი, თქოს ძალიან დიდი დაშორებით იყო, მაგრამ ფიქრობდი რომ ეს ფრენა ანტალია თბილისი ეგდოს მეთქი მაინც ესე რაიც რა ხდება, თქო, მაგრამ ვაპირებ ზოგადად რამდენიმე დღით ანტალიაში დარჩენას, მაინც გზად არის მეთქი და ცოტას დავისვენებ მეთქი, იმიტომ რომ არ ამგონია რომ სხვა წასვლა მოვასწრო საქართველოში. მე ვაპირებ ისტანბულში წასვლას რამდენიმე დღით და სტამბულიდან გავფრინდები მეთქი თბილისში. ყველა ყველაფერი მქონდა ძალიან კარგად დაპლანული. მე ჩემ მეგობარს რო ვთხარი, რა სამბო, კაცო, აგვისტოს ბოლოში ქორწილს გეკმაო და რა ქვია, არ გაბედო, არსად არ დარჩი, ჩამოდი პირდაპირ. აი მეთქი მას გავაკეთებ, თქო რა დროს თუ ქეთია მეთქი ჩამოვალთქო პირდაპირ. ხო და ველოდებოდი როგორ განვითარდებოდა მოვლენები, კი უყურებთ როგორც განვითარდა, ყველაფერი ჩაკეტილია და არაფერი გამოდის. ხო და მოკლედ თურქეთში მოგზაურობა გადავიფიქრე ამ განვითარებული მოვლენების გამო. ახალი ბილეთით არა, არაფერი დამიჯავშნოს, იმიტომ რომ ბოლო წუთამდე არ ვიყავი დარწმუნებული საერთოდ მოვდიოდი თუ არა. იმაზე ვფიქრობდი, რომ ხარ მოვიცადა მეთქი 1-2 თვე და მე წავიდა მეთქი საქართველოში და საერთოდ რომ არ წამოსულიყავი ეს ფრენის ბილეთები კი გადამეყრებოდა წყალში, მაგრამ ვფიქრობდი, რომ შეიძლება ჯობდა, რომ 1-2 თვე მომეცადა და მე ჩამოსულიყავი, მაგრამ უკვე ერთი წელი არ ყოფილი ვარ საქართველოში და საბოლოოდ მეც გავრისკე და წამოსვლა გადავწყვიტე. ალბათ უკან დაბრუნებისას მომიწევს იზოლაცია, მიუხედავად იმისა, რომ მაქვს პასპორტი და ყველაფერიც. ხო და ეს უაზრო დაგეგმილი ბილეთები შემრჩა ხელში და ახლა მიწევს თურქეთში მოწდა. ვფიქრობდი რომ ანტალიაში გავომეთქი ქალაქში რამდენიმე საათით მაინც, მაგრამ უკვე მალეც დაბნელდებოდა, თან ანტალიაში არ ვარ აქამდე დამყოფი და სანამ წავიდოდი და მივახწევდი ცენტრამდე და სანამ უკან დაბრუნდებოდი, მოკლედ დამეზარა ეს ყველაფერი. ძალიან ბევრი საკითხავი და მოსასმენი მქონდა. ეს წარმოგროვებული. გავიყვან მეთქი დრო, სხვა და დრო მართლა მალე გავიდა. ჩემი პირველი ფრენის დროს უსმენდი, რაღაც გადავწყვიტე რომ შვედური პოდკასტები გადმომეწერა რამდენიმე, რაც საინტერესოდ მომეჩვენა, მაგრამ აბსოლუტურად ვერაფერი ვერ გავიგე. უსმინე 1-20 წუთი და ხელი ჩავიქნია საბოლოოდ. ფილმები მესმის სუბტიტრებით, მაგრამ ესე პირდაპირ მოსასმენი ყოველგვარი კონტექსტის გარეშე რო გავიგო, ჯერ მაკდონეზე არა ვარ, ხო და შევეშვი მაგას. კიდე მზად მქონდა რამდენიმე წიგნი და სამოსელი პირველი დავიწყე, იმიტომ რომ ამდენი ხანია მინდა წაკითხვა. და ვერასდროს მოვაბი თავი, ხო და ეხლა დავიწყე და ძალიან მიხარია. ხო და სერიალებიც მაქვს გადმოწერილი. Bold Type მაქვს დასამთავრებელი, ბოლო ერთი სერია დამჩა. In Pursuit of Love. აბა ძალიან კარგი ჩანს და დიდი იმედები მაქვს რომ კარგი იქნება და მომეწონება. და Why Women Kill მაქვს კიდე გადმოწერილი, მაგრამ არ ამგონია რომ ყველაფრის ყურება მოვასწრო.
სულ ვიცოდი რომ მოსაყვარლესი და უკარგესი მაყურებელი და გამომწერები მყავდა ზოგადად, მაგრამ ამ ასრის ვიდეოების მერე კიდევ ერთხელ დავწუნდი მაგაში და ჩემი მეგობრებიც მაგას მეუბნებიან რომ უკარგესი მაყურებელი ყავს და კიდევ ერთხელ მადლობა მინდოდა რომ გადამეხადა ამ თანადგომისთვის და კეთილი სურვილებისთვის. ჩემი ძმა უკეთესობს თავს, გამოჯანმრთელ და ასე თუ ისე ახლა სწორედ ჩემი ძმა უნდა გამხდეს აეროპორტში თბილისში, როცა ჩავალდა. ძალიან მიხარია რომ ჩემს ჩამოსვლამდე მოასწრო გამოჯანმრთელება და ნახავ ახლა მალე. და დედა ჩემს გავაყინინე პასკა, იმიტომ რომ ჩამოვდივარ ხოლმე, მე აღარ იშოვება. ეს აღდგომის მერე მინახავ ამ პასკას, ხო? აღდგომის მერე იყო საყინულეში ჩემთვის. ის რა თქმა უნდა მოხარშული სიმინდი და საზამთროდან ეს ვირაც იქ არ უარგაც. ხადა ჩემებმა რომ მკითხეს ახლა რა და გახვედროთო სახლშიო, მე ვთქვი აბა საზამთროდან ეს და პასკა. და მოხაშული სიმინდი, ეს არის ჩემი go to. ჩვენი ბაღის. სენი. ანუ მისაც ეგონა რომ არ დადეგები მაქვს და მაგითა ჩამოვედი. Error. Ahora te olvidé de hacer error, se ha equivocado.